მოგესალმებით მეგობრებო, თუ კი ეძებთ ბინას საცხოვრებლად ან საინვესტიციოდ, ეს ვიდეო თქვენთვისაა და უბრალოდ ბოლომდე უყურეთ. ვყიდით ძალიან მაგარ ლოკაციაზე, ძალიან კარგ ფასად ბინას. მოდით სადამ ბინის აღწერას დავიწყებთ, შეხედეთ როგორი ხედები გვაქვს. მინდა გითხრათ, რომ გუდვილიდან სულ რაღაც 30 წამის სავალზე გვაქვს ჩვენი ბინა. ეხლა გადავინაცვლოთ ჩვენს აივანზე. ბინის კვადრატულობა სრულიად შეადგენს 75 კვადრატულს, საიდანაც დაახლოებით 8-9 კვადრატული გვაქვს აივანი, საიდანაც გვეშლება ესეთი ულამაზესი ხედები მთელს დიდ დიღომზე. მინდა გითხრათ, რომ ბინა მდებარეობს მე-14 სართულზე 15 სართულიანი კორპუსიდან. ბინა არის ერთსაძინებლიანი, მაგრამ საკმაოდ დიდი პერსპექტივა აქვს, რომ გადაკეთდეს ორსაძინებლიანად. ბინა გაქირავების კუთხით საკმაოდ იოლად ქირავდება, რადგანაც მისი ლოკაცია გვაძლევს ამის საშუალებას. ამჟამად არის ერთსაძინებლიანი, საკმაოდ დიდი ერთი საძინებელია, რომელიც დაახლოებით 18-დან 20 კვადრატულამდე არის და გვაქვს პანორამული ასეთი ულამაზესი ხედები საძინებლიდანაც. თუ კი დაინტერესდეთ ამ ბინის შეძენით, დამიკავშირდით მითითებულ ნომერზე. ნახვამდის.